უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე დიდი ვაივი შეაქთ და წეხილი ნაცეკტანტებს და მათ თვით გაშიფრო მხარდაჭერებს. რა ბოროტ ყულებს არიგონებენ ინიციატივაზე, რომელიც დემოკრატიის გამკვიდრებისგან გადადგული მორიგი ნაბიჯია. კანონპროექტი არის ქართული, რომელიც მაქსიმალურად იმეორებს დასავლურ ანალოგებს. шеდარებისთვის ორგანიზაციების გარდა რუსეთში მოქმედი კანონი ვრცელდება ფიზიკურ პირებზეც და ითვალისწინებს სისხლის სამართლებრივ პასუხისგებლობას. ქართული კანონპროექტი კი ძალიან ახლოსა ევროპულთან და ის ფინანსების გამჭვირვალობას ემსახურება. საქმეანობა არავის ეგრძალება. დეკლარაციის შეუსებლობაზე მყოლოდ ჯარიმა შერტებულ შტატებში მოხმედი კანონები კი ეხება ლობისტებს, კერძო და იურიდიულ პირებს და რელიგიურ ორგანიზაციებს კი, ვინც პირდაპირ თუ ირიბად მოქმედებს ამერიკულ საშინაო და საგარეო პოლიტიკაზე. აგენტოკრატიის ორკესტრირებული უსაფუძვლო კრიტიკა ამტკიცებს, რომ დასამალი ბევრი აქვს საქართველოსთან მებრძოლ ეგრეთ წოდებულ NGO-ებს. ეგრეთწოდებული მასობრივი საპროტესტო მუხტიც ვიხილეთ. საზოგადოების უდიდესი უმრავლესობა არ اقোয়ება შავი ფულის დამალავ სამარცხინო პერსონაჟებს. კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ კანონ პროექტი ეხება მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და მედიას, რომელთა გარე დაფინანსება 20%-ზე მეტია. კანონ პროექტი არ ეხება არც ერთ ფიზიკურ პირს. არც emigrantებს, არც მათ ოჯახებს, არც სტუდენტებს, არც ინდმეწარმებს, არც მეცნიერებს და არც სპორტულ ფედერაციებს და არც კომერციულ იურიდიულ პირებს. ნაც რადიკალები თუ თიყუშებივით იმეორებენ ერთსა და იმავე message box-ს, ისე რომ არც აქვთ წაკითხული ექვს გვერდიანი კანონპროექტი. самарцхино трагикомику персоонаჟებად იქცნენ, რომლებსაც რატომღა გონიათ, რომ სოცქსელებსა და მედიაში სიცრუის გავრცელებით რეიტინგები და პოპულარობა შეემატებად. პირიქით. მე ხომ მოგახსენეთ ბატონო ვას, არ წამიკითხავს მე. და თუ რატომ არ წამიკითხავს? ეს ძალიან კარგად იცით თვითონ სოსო. მე მე გონარიცო. თავარია რომ იცით. განაგრძობთ განაგრძობთ გორბის ბოლო კლევამ აჩვენა რომ ქართული ოცნების რეიტინგი 60%-ზე მეტია ხოლო ნაცების 12%-მდეა დაცებული. დანარჩენ პარტია კანტორებს პოლიტიკური пульსი არ ესინჯებათ. ეს შედეგები ლოგიკურიცაა, ღალატისა და ომის წამქეზებელი ნაც პარტიები, რომლებიც ებრძვია ქართულ სახელმწიფოს, ვერ მოიპოვებენ საზოგადოების უმრავლესობის მხარდაჭერას. უნებრივია, სასოწარკვეთილი სექტანტები, რომლებიც დიდი ტყუილებით კვებავენ ხალხს, საგონებელში არიან ჩავარდნილი, რადგან გამჭვირვალობა გამოაშკარავებს მათ მზაკრულ გეგმებს. თუ არაფერი აქვს დასამალი, რა არის ამაში ეგრეთ წოდებული რუსული, თუ ეგრეთ წოდებული ავტოკრატიული, რომ ტრანსპარენტულობის ვითომ სადარაჯოზე მყოფი გამჭვირვალე იყოს და მოხსნა შეკითხები მის გარშემო. ამაში არაფერი არ არის დასაძრახი. ასე რომ რაც არ უნდა იჟონგლიორონ უსამშობლო ელემენტება და მათემაუც ხელმას სპონსორებმა არაფერი გამოუვათ. გამჭვირვალობის კანონი სასიცოცხლოდ აუცილებელია ქართული საზოგადოებისთვის, რათა ყველამ ვიცოდეთ, ვინ, რას, რა ფასად და რა მიზნით ლობირებს.